გიყვარს თუ არა? ისე რა. რატო? მასწავლებლები რომ ბრაზდებიან, არ მიყვარს. იბრაზდებიან? რატო ბრაზდებიან? ნერვოზი აქვს ალბათ, არ ვიცი. ჩვენ დროს ეგრე. ოპა, ბუზ-კვერცხები. ახსენი. იცის როგორ უნდა გახსნას და ვაიმე რა ლამაზია! სავარცხელია. სავარცხელია, მე ეგ მაქვს ესეთი ვარდისფერი და ეს უფრო ვარდისფერი და ლამაზია. შეხედეთ ხალხო, აჰა შენ. ძალიან კომპაქტური და ძალიან ლამაზია. ძალიან მიყვარს, მეც მაქვს ესეთი და ძალიან მიყვარს. მოიწიე, არ ვიკბინები. სკოლა გიყვარს? გაჩ. რატო არ გიყვარს მაშინ სკოლა? ანუ, მაგალითად მათემატიკაში თუ რაღაც პრობლემას დამისმევს და თუ არ ვიცი ამოცანის პასუხი, მაშინ არ მიყვარს. საგანზეა დამოკიდებული. ყველაზე მეტად რომელი მასწავლებელი გიყვარს სკოლაში? ქართulis. ქართuლის. რომელ სკოლაში სწავლობ? 152. მასწავლებელს რა ქვია? მასწავლებელს ლელა საური. ვი? ლელა საური. ლელა. კაი მასწავლებელი ხარ. ერთ ბავშვს მაინც უყვარხარ, უნდა გიხაროდეს. გულსკვერცხები. აჰა. ე რა მაგარია! რა საყვარლობა, ეგ უეჭველი ანათებს. მელოდი მიყვარს ძალიან.